მოგესალმებით, ეს სტუდია ვაშინგტონია, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. მე საბა გუჯაბიძე ვარ. Გიყვებით ამბებს ამერიკის შეერთებული შტატების დედაქალაქიდან, ვაშინგტონიდან. Ათობით დაღუპული და ასობით დაშავებული მთიან ყარაბაღში სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამხედრო დაპირისპირება გრძელდება. Ორივე ქვეყანაში საბრძოლო მდგომარეობაა გამოცხადებული, მიმდინარეობს სამხედრო რეზერვების მობილიზება. Სომხეთმა 15-დან 55 წლამდე ასაკის მამაკაცებს ქვეყნის დატოვება აუკრძალა. Გაერთიანებული არაბების ორგანიზაცია სომხეთს და აზერბაიჯანს მოუწოდებს დაუყოვნებლივ შეწყვიტონ საბრძოლო მოქმედებები და წინაპირობების გარეშე დაიწყონ მოლაპარაკებები. განცხადება მას შემდეგ გაკეთდა, რაც მთიან ყარაბაღში შექმნილ ვითარებაზე გაეროს უშიშროების საბჭოზე იმშელეს. Შეხვედრა გაეროში დიდი ბრიტანეთის, გერმანიის, საფრანგეთის, ესტონეთის და ბელგიის მოთხოვნით შედგა. Გაერთიანებული არაბების ორგანიზაცია მხარი დაუჭირა კონფლიქტში ეუთოს ცენტრალურ როლს და მხარეებს უწყებასთან თანამშრომლობას სთხოვა. Inițiativita და მოწოდებით გამოდის საქართველო ქვეყანა მეზობელ აზერბაიჯანს და სომხეთს თავაზობს, რომ მოლაპარაკებები დაპირისპირებულ მხარეებს შორის თბილისში შედგეს. Ინიციატივა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ გააშკერა. Ჩვენი საერთო ინტერესია, რაც შეიძლება სწრაფად დამყარდეს მშვიდობა რეგიონში. Მზად ვართ ნებისმიერი ფორმით შევუწყოთ ხელი ამ პროცესს. Მათ შორის დიალოგის გამართვის მიზნით ჩვენ მზად ვართ უმასპინძლოთ კონფლიქტის მხარეების წარმომადგენელთა შეხვედრას თბილისში. ნათქვამია საქართველოს პრემიერ-მინისტრის გზავნილში. Სომხეთ-აზერბაიჯანს შორის მიმდინარე სამხედრო დაპირისპირების შესახებ ევროკავშირის წევრი ქვეყნები იმშელებენ, თუმცა ევროპელი ლიდერების შეხვედრაზე ეს ერთადერთი საკითხი არ იქნება. შეხვედრაზე განხილულ იქნება ბელარუსში არსებული ვითარება და ასევე რუსი ოპოზიციონერის ალექსეი ნავალნის მოწამვლის საქმე. Ამერიკაში საპრეზიდენტო არჩევნებამდე 5 კვირაზე ნაკლები რჩება. Უკვე გაიმართა პირველი პოლიტიკური დებატები. Წვავი კითხვების წინაშე რესპუბლიკელი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი და მისი კონკურენტი დემოკრატიული პარტიიდან ჯო ბაიდენი იდგნენ. პრეზიდენტობის კანდიდატებმა რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე ისაუბრეს. მათ შორის საუბარი შეეხო COVID-19-ის პანდემიას და მასთან ბრძოლის გზებს. დებატები საკმაოდ დაძაბულ ვითარებაში მიმდინარეობდა და ხშირად კანდიდატები ერთმანეთს სიტყვას აწყვეტინებდნენ, რის გამოც არ არის გამორიცხული მომდენო დებატებისთვის წესები შეიცვალოს. პირველ საპრეზიდენტო დებატებში დონალდ ტრამპა და ჯო ბაიდენმა სამომავლო ხედვებით წარადგინეს და მოსახლეობას ის მიზეზებით დაუსახელეს, თუ რატომ უნდა მისცენ ხმა მათ 3 ნოემბერს. მომდევნო დებატები ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატებს შორის დემოკრატ კამალა ჰარისსა და მაიკ პენს შორის შედგება. ამერიკაში საპრეზიდენტო არჩევნები 2020 წლის 3 ნოემბერს გაიმართება. ხმის მიცემის პროცესი შტატებში უკვე დაწყებულია. მოქალაქეების ნაწილი იმ შტატებში, სადაც პოსტით ხმის მიცემა არის დაშვებული, უკვე აფიქსირებენ საკუთარ პოზიციას. პოსტით ხმის მიცემის საკითხი დემოკრატ ჯო ბაიდენსა და რესპუბლიკელ დონალდ ტრამპ შორის ერთ-ერთი საკამათო თემა იყო პირველ საპრეზიდენტო დებატებზე. Წელს გამომდინარე იქიდან, რომ ამერიკელთა დიდი ნაწილი ფოსტით ხმის მიცემას აპირებს, შესაძლოა არჩევნების შედეგები 3 ნოემბერს არ გახდეს ცნობილი და შედეგების გამოქვეყნებას დღეები ან სულაც კვირები დასჭირდეს. დებატებზე საპრეზიდენტო კანდიდატებმა ასევე ისაუბრეს რასობრივი უთანასწორობის შესახებაც და საკუთარი პოზიციები დააფიქსირეს ამერიკასა და მსოფლიოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. Მაშინ როცა პრეზიდენტობის კანდიდატებს შორის მწვავე დებატები მიმდინარეობდა, ამერიკულმა კვლევითმა ორგანიზაციამ პიუმ ახალი კვლევა გამოაქვეყნა, რომლითაც ირკვევა, რომ მოძრაობა შავკანიანთა სიცოცხლე მნიშვნელოვანია, მიმართ ნდობა მნიშვნელოვნად არის შემცირებული. Მოძრაობის მიმართ მხარდაჭერის შემცირება განსაკუთრებით თვალსაჩინოა თეთრკანიან და ესპანური წარმოშობის მოსახლეობას შორის. ივნისში ზრდასრულ თეთრკანიანთა 60% ამბობდა, რომ გარკვეულწილად მხარს უჭერდა მოძრაობას. ახლა ეს მაჩვენებელი 15% არის შემცირებული და 45% შეადგენს. შავკანიან ამერიკელთა 87% ამბობს, რომ ის მხარს უჭერს მოძრაობას. შავკანიანთა სიცოცხლე მნიშვნელოვანია და ეს მაჩვენებელი ივნისის შემდეგ ფაქტობრივად არ შეცვლა. ამ ფონზე შავკანიანთა პროცენტული მაჩვენებელი, ვინც მოძრაობას მტკიცედ უჭერდა მხარს, 9% შემცირდა, 79%-დან 62%-ამდე. დღეისათვის სულეს იყო, თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. შემოგვერთით ჩვენს ვებგვერდზე www.amerikiskhma.com, ასევე ჩვენს Facebook, Instagram და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზე. დროებით.